მეგობრობის გამზირს ზეიცით, რომ მიმდინარეობს ფართომასშტაბიანი დიდი პროექტი, ზოგადად კორპუსების რეაბილიტაციის, მიმდებარე არეალების რეაბილიტაციის ასევე. Და იმ კორპუსებში მთლიანად 81-ვე ლიფტის ჩანაცვლება მოხდება ახალი ლიფტებით, ანუ ეს რეაბილიტაცია არ არის, მთლიანად ახალი ლიფტები დამონტაჟდება. 30 ლიფტის უკვე მიმდინარეობს, ზოგან დასრულებულია, თუმცა ჩვენ გარკვეული ხარვეზებიდან გამომდინარე, ამ ეტაპზე ჯერ მიიღება ჩაბარება, არ გაგვიხორციელებია. ცალკე პროგრამა აქვს კიდე რუსთავის კორპუსს, იქიდან 37 ლიფტია რეაბილიტირებული, ამ მოვლაპატრონობის და რეაბილიტაციის პროგრამის ფარგლებში კიდე გათვალისწინებულია მინიმუმ 500,000 ლარი, საიდანაც 250,000 ლარზე უკვე ტენდერი დასრულებულია, ხოლო დანარჩენზე მიმდინარეობს პროცედურა.